ომი. Მე გადამწყვიტე ჩავატარო სპეციალური სამხედრო ოპერაცია. ომი ევროპის კონტინენტზე. უკრაინა ყველა მხრიდან თავდასხმის ქვეშაა. აიღეთ იარაღი უკრაინელებო და დაიცავით თქვენი ქვეყანა. Gangaში სიგნალი დილის 5 საათზე და უკრაინაში რუსეთის ფართო მასშტაბიანი შეჭრის პირველი საათები. 20 წუთის განმავლობაში იბომბებოდა და ისმოდა სროლის ხმა. საცხოვრებელი სახლების გარდა არის საბავშვო ბაღიც. რა იბომბება და სად რა განადგურდა? შედგა თუ არა ბლიცკრიგი. Რას აპირებს დასავლეთი, როგორ იქნება პირველი ქმედება პირველი შეშფოთებების შემდეგ? Ჩვენ ზრდით სამხედროების რიცხვს აღმოსავლეთ ფლანგზე. ნატო, ევროკავშირი და დიდი შვიდეული, ერთმანეთის მიყოლებით ჩანიშნული საგანგებო სხდომები. ვლადიმერ პუტინის ეს ბარბაროსული ქმედებები უნდა დავამთავროთ და დავამარცხოთ. სანქციები იქნება როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური და ენერგეტიკული. სოფლიო დასავლეთის პასუხის მოლოდინშია. Solidarობა უკრაინას კოშმარი, რომელიც საქართველომ 14 წლის წინ გადაიტანა. Პირველი შეფასებები თბილისში და პირველი პირების პირველი ტვიტები. Საფრთხე, რომელიც მხოლოდ უკრაინისთვის არ არის საფრთხე. Საჭიროთ მიმაქცია, რომ გამოვხატოთ, რომ ვდგავართ მთელიერი უკრაინის სუვერენობის და ტერიტორიული მთლიანობის გვერდით. Ეთერშია კურიერი 9:00-ზე. David Kakuliastan da Natia Lazashultan ertat. Თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე, გიყვებით დღის და წლის მთავარ ამბავს ომი უკრაინაში საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობის. დღეს 2022 წელია 24 თებერვალი ევროპის კონტინენტზე ახალი ფართო მასშტაბიანი ომის დაწყების თარიღი, რომელიც სრულად ცვლის ამ დრომდე არსებულ რეალობას მთელ მსოფლიოში. რუსთავიორი განაგზავს მუშაობას საგანგებო რეჟიმში. ჩემთან ერთად სტუდიაში იმყოფებიან დავით კაკულია, სანდრო კაჭახიძე და ბექა პატურაშვილი. მაშასე ვიწყებთ. უკრაინა დღეს რუსეთის საჰაერო სარაკეტო იერიშმა გააღვიძა, რასაც მოყვა გრადის ტიპის ზალკური ცეცხლის სახმელეთო ოპერაცია და დესანტის გადასხმის მცდელობები. უკვე 16 საათია რუსეთი უკრაინის ტერიტორიაზე სრულმასშტაბიან შეტევაზეა გადასული. ვლადიმერ პუტინმა საომარი მოქმედებების დაწყების შესახებ განცხადება დღეს დილის 5 საათისთვის გააკეთა, თუმცა უკრაინის ტერიტორიაზე აფეთქებების ხმა უკვე მანამდე ისმოდა. შეიძლება ითქვას, რომ რუსეთი მძინარე უკრაინას დაესხა თავს. ხარკოვი, ოდესა, ნიკოლაევი, ჰერსონი, კიევი, მთელი უკრაინა რუსეთის მიზანშია. იერიში მიტანილია სამხედრო ინფრასტრუქტურაზე, აეროპორტებზე, იარაღის საწყობებსა და უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემაზე. რა თქმა უნდა, არს ვიწყებთ უკრაინის დედაქალაქით, სადაც რუსმა სამხედროებმა ანტონოვის აეროპორტი აიღეს. ის კიევიდან 25 კილომეტრში მდებარეობს. კიევში დილის 5 საათიდან საგანგებო რეჟიმში მუშაობენ დავით საგარელი და ნიკალეჟავა. დათო, როგორ ხართ? ვრცელდება სხვადასხვა ინფორმაცია კიევთან დაკავშირებით. იყო ცნობა, რომ ბალისტიკური რაკეტებიც არის ჩართული სამხედრო ოპერაციაში. მოგუყევი, რა ხდება ამ წუთებში უკრაინის დედაქალაქში. ჯერჯერობით მსგავსი ინფორმაცია არ დადასტურებულა. ჩვენ მუდმივად გამუდმებით ამოწმებთ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, თავდაცვის სამინისტროსთან და მხოლოდ ამის შემდეგ თუ აჟღერებთ მას, ანუ ამბობთ, რომ ის არ არის ჯერჯერობით დადასტურებული. რაც შეეხება სიტუაციას უკრაინაში, დავიწყოთ კიევით. ის სტაბილური არის, სიმშვიდე არის, არის მის აფეთქებების ხმა. რაც შეეხება დანარჩენ უკრაინას, მაგალითად ჩერნიგოვში, როგორც გენშტაბის უფროსი აცხადებს, ჩერნიგოვში 72 მოტომსროლელთა სადაზვერვო ბრიგადა მთლიანად ჩაბარდა უკრაინელების ჯარისკაცს. ისინი დაკითხვაზე აცხადებდნენ, რომ მათ არ ჰქონდათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ იგეგმებოდა უკრაინელების ხოცვა და შესაბამისად ეს მათთვის მიუღებელია და ასეთი ფორმით ის მათ გადაწყვიტეს ჩაბარება. დღეს კიდევ საინტერესო დეტალი იყო ზელენსკისთან დაკავშირებით. დღის განმავლობაში გამოცხადდა განგაში და მოხდა ჟურნალისტების ევაკუაცია მისი ადმინისტრაციის შენობიდან. თავად ზელენსკი კი დარჩა მის გუნდთან ერთად და აგრძელებდა მუშაობას. ზელენსკიმ ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელია ყველამ, ვინც იცის საბრძოლო მოქმედება, ვისაც ჰქონია შესაძლებლობა, ემუშავა იარაღთან, საბრძოლო იარაღთან, ახლა გამოვიდეს და დადგეს საკუთარი ქვეყნის დასაცავად. ასევე ზელენსკი მიმართა რუსებს, რომ გამოვიდნენ ცენტრალურ მოედნებზე და დაგმონ რუსეთის აგრესიული ქმედებები. სამხრეთში ყველაზე დიდი პრობლემა ხერსონთან ბრძოლებია. არის დანაკარგები, განადგურებულია რუსული თვითმფრინავები. მიმართავ რუს მოქალაქეებს. გადით მოედანზე და მოითხოვეთ ომის დასრულება. რუსეთმა უკვე დაიწყო ისტორიაში ყველაზე მკაცრი სანქციების მიღება. დაიხმარეთ მოხალისეებს და ექიმებს. დონორები გვჭირდება. ჟურნალისტების მოვალეობა უკრაინის დემოკრატიისა და თავისუფლების დაცვა. ლიდერებო, თუ დღეს არ დაგვეხმარებით, ხვალ ომი თქვენთან მოვა.
Sul ცოტა ხნის წინ ასევე ვოლოდიმირ ზელენსკიმ გამოაქვეყნა ტვიტი, სადაც საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირი უკვე აწესებს სანქციათა ახალ პაკეტს რუსეთისთვის და ამ დეტალებთან დაკავშირებით ვოლოდიმირ ზელენსკიმ ისაუბრა ემანუელ მაკრონთან, როგორც უკრაინის პრეზიდენტმა განაცხადა, საუბარი არის რუსეთის სვიფტიდან გათიშვაზე და სხვა დეტალებზე, რომელიც ცნობილი უკვე ხვალგა ხდება. Ასეთი არის ვითარება უკრაინაში, რაც შეეხება ინფორმაციას, რომლითაც დაიწყეთ ნათია, მე გეტყვით, რომ ეს ინფორმაცია ცელა CNN-მა იმასთან დაკავშირებით, რომ ანტონოვის სამხედრო აეროდრომი დაიკავეს რუსებმა, თუმცა ჯერჯერობით ეს ინფორმაცია ოფიციალურად არ დადასტურებულა. Დიდი მადლობა, ეს იყო ჩემი კოლეგა დავით საგარელი, რომელიც ოპერატორად ნიკა ლეჟავასთან ერთად უკვე ერთ კვირაზე მეტია აშუქებს უკრაინაში მიმდინარე საომარ ვითარებას და ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში გახდა ცნობილი უკრაინის გენშტაბმა გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კიევთან ძალიან ახლოს ოცმა ვერტფრენმა გადმოსხა რუსული დესანტი, მათი სავარაუდო სამიზნე არის ბუნებრივია უკრაინის დედაქალაქი.